გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ქართულ არხს, მე გახლავართ მამუკა გიორგაძე, ეს არის გადაცემა ქართული გზა. დღეს ჩვენი სტუმარია წმინდა ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მიხეილ ჯიბუტი. გადაცემის სპეციფიკა გახლავთ შემდეგი, რომ გავაანალიზოთ მისი უწმინდესობის ეპისტოლეები და ქადაგებები. გამოვყოთ ის ნაწილი ამ ეპისტოლეებიდან, რომელიც ყველაზე უფრო მეტად აქტუალურია ჩვენთვის, ერისკაცთათვის მიმდინარე საკითხების გადაჭრის დროს, და სწორედ მისი უწმინდესობა მოგვიწოდებს, რომ გავაანალიზოთ ვითარება. რამოდენიმე ეპისტოლეში მე შემიძლია ციტატაც მოვიყვანო, პირდაპირ საუბრობს ამ თემაზე. აი, სწორი წარმოდგენა უნდა ქონდეს იმ პროცესებზე, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ მსოფლიოში მიმდინარეობს. რათა პასუხი გავცეთ მათ და შევინარჩუნოთ წინაპრების თავდაცვების თავგანწირვის ფასად დღემდე მოტანილი ჩვენი მეობა. ყველა დროში ქრისტიანობას თავისი გამოწვევები ჰქონდა, მაგრამ თანამედროვე პოსტმოდერნული ეპოქის ეპოქა გამორჩეულია მეგა გამოწვევებით. ეს არის 2014 წლის საშობაო ეპისტოლე. დღეს ჩვენ შევიგრძნობთ ერთ-ერთ უნიშნალოვან თემას და ვინ თუ არა თქვენ, მე ერთი რეგალია აღნიშნე თქვენი რამოდენიმე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი, მთავრობის წევრი, მინისტრი, გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება და შეხება ამ საკითხებთან დაკავშირებით და გვინდა შევეხოთ ერთ სფეროს, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის მთლიანობას, ერთობას და აი თქვენთვის რა არის და ან რა იყო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მისი უწმინდესობის ეპისტოლეების და ქადაგებების მოსმენის ან კითხვის დროს. აი, რას გამოყოფთ? გესალმებით, გესალმები ტელემაყურებელს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი წამოწყება ალბათ რომ ამკა თქვენი მხრივ, მითუმეტეს რომ თქვენთვის ეს თემატიკა არაა უცხო, თუმცა ნება მომეცით რომ მეც რაღაცები შეგეკითხოთ, იმიტომ რომ ვიდრე ჩვენ კონკრეტულ საკითხს გამოვყოფდეთ, მაგალითად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი თემის ზოგადად დასმა. და ზოგჯერ ის იღებდა ძალიან ასეთ, ну, ერთი შეხედვით ვიღაცისათვის უპერსპექტივობის შეგრძნებას ტოვებდა და უშუალოდ ამ საკითხის განხილვა მეორისათვის ეს იყო ისეთი, რომ მის უკან შეიძლებოდა რაღაცა ეჭვები გაჩენილიყო, იყო პატრიარქის ერთი წინადადება, რომელიც მუხდავდა სიტუაციებს. და ერთ ასეთ თემაზე, მაგალითად ადმინისტრაციულ ტერიტორიულ მოწყობასთან დაკავშირებით, მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ღირს საუბარი დღეს მინიშნება პატრიარქის პოზიციამ გადამწყვეტი მნიშვნელობა შეასრულა, თუმცა აი ქადაგების ეპისტოლეს და ესეთი მინიშნების თეზისური თქმის ან და დაწურული აზრის გამოხატვის უკან ეს ალბათ არ არის დოგმა, ხო? თუ როგორ უნდა იყოს, მორწმუნე კაცი როგორ მიუდგეს, იმიტომ შენ პროფესიულად უდგები, აქ ჩვენ უნდა ჩავთოთ ეს პროფესიული კუთხით თუ სიბრძნის კუთხით, აი რაღაცა ასე, თუ რელიგიური კუთხით.
აი აქ ნამდვილად მე ვერ დავიჩემებ და ეკრობას, მაგრამ აი ჩვენ პროფესიონალებს ძალიან გვეხმარებოდა სიბზნის კუთხით. აი დიდი ხნის გამოცდილება არის საქართველოში და რომ დავაჯგუფოთ საკითხები, დიდი ხნის გამოცდილება არის, როდესაც საქართველოს ეკლესიის საჭადრობლები ან წმინდა მამები ერეოდნენ საერო ცხოვრებაში, მაგრამ იმ ნაწილში, რომელიც სილდება მიმდინარე პოლიტიკურ თუ სხვა სახელმწიფოებრივ ადის, ესე ვთქვათ, ისტორიულ მასშტაბიან რანგში. ესე იგი, საკითხები დაუშვათ პირობითად გადასახადი, ამდენი უნდა იყოს თუ იმდენი უნდა იყოს, ამაზე არ მახვილდება ყურადღება. მაგრამ ისეთი თემა, როგორიც არის დაუშვათ ტერიტორიული მოწყობის საკითხი, ან ისეთი თემა, რომელიც არის საქართველოს ერთიანობის საკითხი, ის არის ისტორიულ მასშტაბზე გათვლილი გეგმა. ის არის ისტორიულ მასშტაბზე გათვლილი საკითხი. სწორედ ამის გამო, ისევე როგორც თავის დროზე, აი დღეს საზოგადოებაში თითქოს კამათიც არის, უნდა ჩაერიოს თუ არ ჩაერიოს ეკლესია, მაგრამ რაში ერევა ეკლესია? ეკლესია არ ერევა მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებში, არ ერევა ძალაუფლების განაწილების საკითხებში, არ ერევა ძალაუფლების პრობის საკითხებში, მაგრამ როგორც თავის დროზე ამბროსი ხელაიამ გენუის კონფერენციას მისწერა წერილი, სადაც პირდაპირ ნათლად ჩანს ერთადერთი ლეგიტიმური სტრუქტურა დარჩენილი ქვეყანაში, რომელიც ვალდებულად რაც საკუთარ თავს დაიცვას ქვეყნის ინტერესები. დღესაც აი ეს უწყვეტობა საქართველოს ეკლესიისა, თუ არ ჩავთვლით ოკუპაციის პერიოდს, ეს სახელმწიფოებრივი ინსტიტუტის ერთადერთი უწყვეტი ინსტიტუტია. აქ არ არის მარტო ერთი რომელიმე კერძო პიროვნების, თუნდაც ძალიან ბრძენის პოზიცია. ეს არის მრავალ საუკუნოვან საქართველოს ეკლესიის ისტორიაში დაგროვილი სიბრძნე. ეს სიბრძნე, რომელიც აკუმულირდება გარკვეულ წრეებში, ისე როგორც თუნდაც თავის დროზე, როდესაც დაიდო ფორმულა საქართველოს შესახებ, პირველი ფორმულა ჩვენ თავის დროზე ქართლად ფრიადი ქვეყანა აღირაცხების, რომელსაც შინა ჟამი ქართული ეძა შეიძლება ლოსოე ქართული დაღესრულების კირილესონ ბერძნულითა იტყვის. პირველი ფორმულას მივიღეთ: ეკლესიამ შექმნა საქართველოს ერთიანობის იდეოლოგია. ეკლესიამ შექმნა საქართველოს სახელისუფლებო წრეებში ზნეობრივი სტანდარტები. როდესაც ჩვენ ამის მაგალითები გვაქვს და იგივე გრიგოლ ხანძთელის მაგალითი, რომელიც პარტნიორულ შემთხვევაში ხელისუფლებასთან მოქცა, წინვალე შედეგი. ასევე გვაქვს უარყოფითი მაგალითები დაუშვათ ევდემოს კათალიკოსის, რომელთანაც არი თანამშრომლა მაშინდელმა ხელისუფლებამ და პირიქით სიკვდილით დასაჯეს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ დღეს საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რაც სცილდება მიმდინარე ყოველდღიურობას, რაც არის ისტორიულ მასშტაბიანი, ფართო მასშტაბიანი, რაც თაობებს ეკუთვნის, არა ერთ კონკრეტულად ჩვენ თაობას. ჩვენ თაობას არ ეკუთვნის საქართველო მარტო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახელმწიფოსა და ეკლესიის გამიჯნის პრინციპი აქ არ ირღვევა? აქ არ ირღვევა რა შემთხვევაში? ეს ისევი, რომელიც რაც არ უნდა საყოფაცხოვრებო ფორმით არ უნდა ჩანდეს, ეს არის ერთთან და ერთთან მიმართებით. იერის გზასთან მიმართებით, რომელიც გაცილებით მეტია სახელმწიფოს ნებისმიერ ფორმასთან და შემადგენლობასთან. იმიტომაც ქვია ჩვენს გადაცემას ქართული გზა. იმიტომაც ქვია, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ ჩვენი ისტორიული გამოცდილება. ეს გზა ხო ჩვენ არ შეგვიქმნია. დღეს როცა ვსაუბრობ თუნდაც ისეთ საკითხებზე, როგორიც არის საგარეო ორიენტაციის საკითხი, ეს თავის დროზე ფარნავაზმა მიიღო გადაწყვეტილება, ვახტანგ გორგასალმა მიიღო გადაწყვეტილება, დავით აღმაშენებელმა მიიღო გადაწყვეტილება. ეს ხომ ჩვენი ნაფიქრი მხოლოდ და მხოლოდ არ არის. ისე როგორც საუბრობ ჩვენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე და ერთიანობაზე, ეს ხომ საქართველოს ეკლესიის წიაღში დაბადებული ერთიანობის მოაზრება და ამის წარმოჩინება? აი მე მგონი მაგ ჩვენ შეგვიძლია გადავაბრუნოთ ის საკითხი, იმიტომ რომ როდესაც დადგა საკითხი, ახალი ხელისუფლება როდესაც მოვიდა, გულისხმობ კოალიციას ქართულ ოცნებას, მათ რამოდენიმე რეფორმა წამოიწეს. ერთ-ერთი მასშტაბური რეფორმა თავისი განაცხადით ეს იყო ადგილობრივი დეცენტრალიზაციის და რეგიონული მოწყობის რეფორმა. უნდა ვთქვათ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის საერთოდ დეცენტრალიზაციის მიმართულებით
ძალიან დიდი ხანი დაგჭირდა ჩვენ და ცოტა ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ 2004 წელს უკვე მივერთეთ ჩვენ ევროპის ადგილობრივი თვითმმართველობის ქარტიას, ანუ რაღაცა ჩარჩო შეიქმნა ქვეყანაში. მეორე მხრივ არის კონსტიტუციური ნორმა, რომ ეს საკითხი, სახელმწიფოებრივი ტერიტორიული მოწყობის საკითხი, ვერ გადაწყდება საქართველოში სრული იურისდიქციის აღდგენამდე. და მესამე არის ის რეალობა, რომ ჩვენ არ შეიძლება ქვეყანა მართო, რა რამდენიც არ უნდა ქონდეს შენ იურისდიქციაში ტერიტორია, რომ ის არ იყოს ადმინისტრაციულ ტერიტორიულად მოწყობილი. და ეს პრობლემა რო დადგა, იქ უცებ საკანონმდებლო ფანჯრიდან, არაკარებიდან შემოიპარა დებულება საქართველოს რეგიონული მოწყობის შესახებ და ეს დებულება აბსოლუტურად ჯანსაღად იქნა აღქმული საზოგადოებაში, როგორც საქართველოს სახელმწიფოებრისათვის საფრთხე. მაშინ არ იყო არგუმენტები ამის წინააღმდეგ, თუ არა უნდა მოგვეტანა არგუმენტი დაუშვათ, გერმანია დაისაჯა ფედერაციით, საქართველოს ყველაზე ცუდი პერიოდი იყო მისი დაქუცმაცებულობის პერიოდი და ყველა საკითხი, რომელიც მიდის ფედერაციისაკენ და დაქუცმაცებულობისაკენ, ძირს უთხრის იმ შესაძლებლობას, რომ ჩამოყალიბდეს ერთიანი ძლიერი ქვეყანა. თუმცა ამის შემდეგ და ამ პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ სასწორია ესეთი იყო საით გადაწონიდა და რომ არა ძალების სიტყვა პატრიარქის, რომ არ შეიძლება, არ შეიძლება საქართველოს არც ერთი მიმართულება კანონში რაიმე ისეთი, რომელიც საფრთხეს შეუქმნის საქართველოს ერთიანობას და მიმართული იქნება მისი დანაწევრებისაკენ. და ეს თავი მთლიანად, რომელიც რეგიონალიზაციის ამ კუთხით გაგებულ რეგიონალიზაციის, იმიტომ რეგიონალიზაციის სხვა ჯანსაღი გაგებაც არსებობს, ამოვიდა კანონიდან, თუმცა რუდიმენტები მაშინ დარჩა და ეს თემა არ დასრულებულა და ალბათ ესეც უნდა ვთქვა ჩვენ, მაგრამ აი ეს იყო გადამწყვეტი. საფრთხე არ მოხსნილა. საფრთხე არ მოხსნილა, თუმცა იმ მომენტში ეს მოიხსნა, ეს რისკი კანონმდებლობის სახით ეს არ ჩამოყალიბდა. მის შემდეგ წავიდა ცხოვრება არც კარგად, თუმცა სამწუხაროდ არგუმენტებად გამოდგება ამ კანონთან დაკავშირებით. მაგალითად, უკრაინაში მიმდინარე პროცესები. უკრაინაში მიმდინარე პროცესების დროს თუ ყირიმს არ ჩავთვლით დანარჩენ აღმოსავლეთ უკრაინასთან მიმართებაში, რუსეთის და პუტინის პირდაპირი მოთხოვნა უკრაინის ფედერალური მოწყობა. და სამწუხაროდ ეს არ არის მარტო პუტინის მოთხოვნა. თქვენ იცით, რომ იქ მუშაობს ეგრეთ წოდებული მინსკის ჯგუფი, რომელსაც დასავლეთის ლიდერები არიან შიგ, მათ შორის არის გერმანიის კანცლერი და მისი ერთ-ერთი გამოსვლის დროს მან პირდაპირ მიუთითა, რომ რეგიონული მოწყობა უნდა განვავითაროთო ჩვენო უკრაინაში. თუმცა ეხლა კიდევ ამას დაემატა არგუმენტად ისიც, რომ უკვე პოლონეთი თვლის, რომ ზოგიერთი რეგიონიო არისო უკრაინულიო და ისტორიული საკითხები ჩვენ უნდა გამოვასწოროთ და უკრაინელებმა ხელი უნდა შეგვიწყონ, რომ ეს რეგიონები უკან დაბრუნდესო პოლონეთის შემადგენლობაში. ეს პირველი რანგის პოლიტიკოსები საუბრობენ ამის შესახებ. აი ასეთ ფონზე კიდევ ერთხელ დადასტურდა იმ თეზისის მნიშვნელობა, იმ მინიშნების მნიშვნელობა, იმ აზრის მნიშვნელობა, რომელიც ითქვა ეს უწმინდესის მიერ და რომელიც ყურად იქნა იმ ეტაპზე მიღებული და ამ კუთხით არ განვითარდა კანონი. თუმცა პროცესები, ბატონო მაუკა, ამ მიმართულებით მიდის და აი აქ მინდა მე ასეთი რაღაცა კიდევ თქვა და თქვენც იქნებ განმარტოთ. დაუშვათ, ჩვენ როდესაც ვართ ეგლესიის მრევლი, პატრიარქის სიტყვა გარდა აი ასეთი სამეცნიერო დატვირთვისა ატარებს თუ არა სხვა დატვირთვას? ეს შეიძლება გამოდგეს თუ არა რაღაცის კრიტერიუმად, დაუშვათ, ჩვენი წმენის სიღრმის, ჩვენი პატივისცემის სიღრმის, ან ასეთი კუთხით ჩვენ შეგვიძლია საზოგადოების წინაშე ქონდეს მიმართება და უთხრათ, რომ შენ თუ ამას აღიარებ აქ, აი ეს ქცევა, როდესაც არის ასეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, შორდება რაღაცას და ფარისევლობისკენ ხომ არ გადადის. მისი უწმინდესობა სხვა, თუნდაც აი ბოლო ეპისტოლეში წლევანდელ ეპისტოლეში უწმინდესა აქ ხაზგასმული, რომ
ხოლგარი რადიკალური აზროვნება და უკიდურესობები, ეს არის დამღუპველი და მისი უწმიდესობა სხვა საკითხს. მომისმინეთ, გაიაზრეთ და არგუმენტირებულად ან დამეთანხმეთ, ან უარყავით ის არგუმენტები, რომელიც მე მაქვს. შესაბამისად, მრევლის მითითება არის პირდაპირ, რომ გაანალიზეთ. ესე გულგრილობა ამ შემთხვევაში და ამ შემთხვევაში დასაგმობი არის გულგრილობა და გულგრილობა სხვა შეიძლება არ წაუმიღია ეს ეპისტოლე ამჟამად და ასე თუ განვითარდებოდა ჩვენ საუბარი არ მეგონა ბატონო მიხეილ აი ქაქ სწორედ რომ თავარი პრობლემა პოსტსაბჭოთა ქვეყნის ადამიანებისა რომელიც მოვიდა ეკლესიაში მისი გულგრილი დამოკიდებულება თავარი პრობლემა გახლავთ ის, რომ სწორედ დღეს, როდესაც 90% მოსახლეობის აღიარებს საქართველოს ეკლესიის ხელშეუხებელ ავტორიტეტს, მისი უწმინდესობის მაღალ რეიტინგს, ყველა გამოკლე 25 წლის განმავლობაში. აი ჩვენ უბრალოდ თავი რეიტინგები რაც კეთდება. ჩვენ უბრალოდ თავი დავანებოთ და ფაქტობრივად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება ადამიანებს კონდეს რეიტინგი 5 წელი, 10 წელი, 1 წელი, 1 თვეს მინახავს, ერთდღიანი მაღალ რეიტინგიანი ხალხის მინახავს, მაგრამ 40 წლის განმავლობაში მუდმივად უმაღლესი რეიტინგი კონდეს ადამიანს და ეს ადამიანი ითხოვდეს, რომ არა, მე არ გეუნებით ამ ნაწილში ის რასაც უფალი ამბობს, ის აბსოლუტური ჭეშმარიტებაა. მაგრამ ამ ნაწილში მე რასაც ვამბობ, ეს არ არის დოგმატურად არ გეუბნები. არ არის, მოდი მითხარით უკეთესი და მზად ვარ დიალოგისთვის. სხვათაშორის თუ ავიღებ ჩვენ ფორმას თვითონ, ასეთი მკაფიო განცხადებები კეთდება მაშინ, როდესაც შინაურული საუბრები ამოწურავს თავს. როდესაც თბილი სიტყვა, მოფერება, საჩუქრები ამოწურავს თავს, სხვა გზა რო აღარ რჩება, აი ბოლო გოდოლი რო რჩება. საქართველოს ინტერესების დასაცავად იქ უკვე ხდება პატრიარქი შეუვალი და თითქოს ერთი შეხედვით კიდევაც ესის კაცია, უშუალოდ ერთი კვირის წინ ასე თბილი და დამთმობი რო იყო. არა, დადგება მომენტი საქართველოს ინტერესებისათვის და მან იცის და თავის ეპისტოლებში ხშირად აქ. რადგან რომ სამყაროს გლობალური გადანაწილების დროს რაც ახლა მიმდინარეობს. საქართველომ უნდა შეასრულოს თავისი, სახელმწიფომ უნდა შეასრულოს თავისი მისია. ანუ დაიცვას მრავალათასწლოვანი ისტორიის განმავლობაში შექმნილი ღირებულება და სისტემა. და დღეს სხვადასხვაშორის 2012 წლის ეპისტოლეში დამამახსოვრდა მკაფიოდ მისი შეფასება, რომ დღეს აღარ არის მხოლოდ იარაღით და ტანკების და იმის დრო, დღეს აზროვნების ჭიდილია, დღეს პრინციპული პოზიციების დაცვის დრო არის. სწორად ილოცეთ, სწორად ითხოვეთ და უფალი მოგცემთ. ჩვენ ხო წამს რომ უფალი შეასრულებს შეთხოვნას, თუ სწორად ვილოცეთ და სწორად მოვითხოვთ ამ შემთხვევაში. და შესაბამისად, როცა ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ აი თუნდაც რაც ახლა თემა გვაქვს, ერთიანობის პატრიარქმა მოახერხა საქართველოს ეკლესიური საზღვრები ხომ დაიცვა. ესე იგი, არის ამის შესაძლებლობა დღეს საქართველოს, რა თქმა უნდა, პრობლემები არის აფხაზეთშიც, ცხინვალშიც, მაგრამ საქართველოს საეკლესიო ტერიტორიის საზღვრები დაცულია. ვერავინ ვერ ეხება მას. თავისი პირადი მაგალითი, თავის სფეროში, თავისი ავტორიტეტი ეს მან განახორციელა. ხოლო ჩვენ გვეუბნება რომ დაფიქრდით ამ საკითხებზე. ბატონო მაგა, არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და უშუალოდ აი მარტივი სამეცნიერო მიდგომა საკითხისადმი არის რაღაცა თეზისი. მას ჭირდება შემდეგ მსჯელობა და დამტკიცება და იქიდან გამოდის დასკვნა. ჩვენ ამset შემთხვევაში პატრიარქისგან გვეძლევა დასკვნა. იმიტომ არ გვეძლევა მსჯელობა. იმიტომ მსჯელობა რომ მოგცეს, ასეთ შემთხვევაში იქნება თავსმოხვეული, ან დოგმატური იქნება, რა თქმა უნდა, ეს თეზისი, ეს დასკვნა, რომელიც არის აუცილებელი ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის, ასეთ რამ არ გვეძლევა. არა, ასე არა. ჩვენ გვეძლევა დასკვნა რაღაცა მოვლენასთან და ყველა მეცნიერებაში ოდნავ ვინც კი იწખებს და ძირითადი არგუმენტები და თავის მოღვაწეობას, იქ არის ერთი ასეთი რამ, რომ მეცნიერება არ არსებობს ავტორიტეტების გარეშე. მეცნიერება არ არსებობს ავტორიტეტების გარეშე, იმიტომ რომ დგება რაღაცა მომენტი, როდესაც კამათისათვის შენ ვიღაცას უნდა დაეყტნო. ვიღაცა უნდა დაიმოწმო, იმიტომ რომ სხვანაირად წისვლა ვერ იქნება, მაშინ ყველაფერი დაიწყებოდა ყოველთვის თავიდან. ასეთ შემთხვევაში ჩვენ დოგმასთან არ გვაქვს საქმე, მაგრამ საქმე გვაქვს ავტორიტეტთან. მისი გამოცდილებით, მისი ცოდნით, მისი ხედვით, ხო? რომელიც ამ ავტორიტეტს თავს არ გვახვევს. ხო, არ გახვევს, მაგრამ მე იმის თქმა მინდა, რომ თუ შენ სხვა ალტერნატივას არ თავაზობ, თუ შენ ამ სხვა ალტერნატივას არ თავაზობ,
და ასეთ ავტორიტეტს არ იყენებ, ასე ავტორიტეტულ ნათქვამს არ იყენებ, მაშინ არჩევა, მესამე გზა რჩება ის, რომ ну ах ра куя магас ми арвиц яхла асити литературული ენაზე ყოველ შემთხვევაში ეს არის ის გზა როდესაც ცონარობა ქვია თუ რელიგიურად ნელთფილობა ხო ყოველ შემთხვევაში შენ ასეთ შემთხვევაში ყველა საქმეს ჩამოშორებული კაცი ხარ და ხალ რაღაცა ისეთ ამფიბიურ მდგომარეობაში და მე ვფიქრობ რომ აი ეს ავტორიტეტის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის ძალის ავტორიტეტი. რა თქმა უნდა. ეს არის ცოდნის, წმენის ავტორიტეტი და ესაა მნიშვნელოვანი და ამ კუთხით უნდა მივუდგეთ ჩვენ ეპისტოლეებს, თუმცა კიდევ ვიმეორებ რომ და თქვენ ბზანეთ ამის შესახებ, რომ ეს არ არის თანხმოხვეული დოგმა და თვითონ კომუნისტების დროსაც კი, კომუნისტური რეჟიმის დროსაც იყო მაგალითად ასეთი კითხვა. რით განსხვავდება ქრისტემ თქვა და მაქსმა თქვა. ხო, ორი ასეთი დასახდე. არ იმაშვებოდნენ თვითონაც მეთოდოლოგიაში, როდესაც იყო სწავლა, ამბობდნენ რომ ქრისტემ თქვა არ განიხილება დოგმა, შენ წავს, წავს. მაგრამ მაქსმა თქვა მტკიცებულება ჭირდება. და უნდა მოძებნო მაქსთან, როგორ დაამტკიცა ეს. მეორე ახლა შენ მე აიყვანეს ეს წმენის რანგში და მაქსმა თქვა გახდა დოგმა. კი, და ქრისტე არ არსებობს და ეს იყო დოგმა. ხო, დოგმა. ხო, დოგმა გახადეს, თუმცა ჩვენ აბსოლუტურად ამ ჯანსაღად ვამბობთ ერთ რამეს, რომ ეპისტოლეებში ეკონომიკასთან, სოციალურ ცხოვრებასთან, სამოქალაქო ცხოვრებასთან დაკავშირებული საკითხები. ეს არ არის სახელმწიფო საქმეებში ჩარევა და სახელმწიფოს გამიჯნის ხელყოფა, მაგრამ ეს არის ამავე დროს არც დოგმატური მიდგომა, თუმცა ავტორიტეტი გთავაზობს და რატომ არ უნდა გამოიყენო აღდგება საკითხი. და ეს რატომა კიდევ გაშურებული სახელმწიფოს? რეკლამაზე გავიდე ცოტა ხნით და დაბრუნდებით. რეკლამა ქართული არხის ეთერში. გადაცემა ქართული გზა დაბრუნდა ეთერში. ბატონო მიხეილ, ჩვენ ვსაუბრობდით თვითმმართველობის კანონში რეგიონალიზმის შემოცურების ამ ცდელობის აღკვეთასთან, რომელშიც ძალიან დიდი წვლილი მიიღო შეიტანა მისმა უწმინდესობამ. ვსაუბრობდით ამავე დროს იმასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა ეს საკითხი არ არის დოგმატური საკითხი, მაგრამ ჩვენ იმიტომ ვართ ეკლესიის შვილები, რომ მამის დარიგება მივიღოთ და თუ უკეთეს ვერ თავაზობთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენი არგუმენტებით გავამდიდროთ და ასე ვთქვათ, ის მაინც შევინარჩუნოთ, რაც გვაქვს. აი ახლა როგორ არის ამ საკითხთან დაკავშირებით პრობლემა, ვიცით რომ შეჩერდა, მაგრამ კიდევ თუ ვითარდება და რამდენად იქნა, უფრო სწორად შეკითხვა ასე ფორმულირება, რამდენად იქნა შესმენილი მისი უწმინდესობის ხმა? ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ იმ მომენტში შეიქმნა ესეთი დიდი საფრთხე მოიხსნა, თუმცა ამ მიმართულებით ქვეყნის რეგიონალიზაციის, ფედერალიზაციის, დანაწევრების მიმართულებით სვლა არ შეჩერებულა. პირველი ამის მაგალითი არის ის, რომ მაგალითად საქართველოს დაყოფა, ეხლა ვისაც არ უნდა კითხო, საქართველოს რეგიონებიო, პატარა ბავშვები, რომლებიც ასეთი ფორმალური დაყოფის პერიოდშიც გაიზარდნენ, კიდევაც გეტყვით, რომ არსებობს რაღაც ასეთი მხარე, როგორიც არის მაგალითად სამეგრელო ზემო სვანეთის მხარე. ან გეტყვით, რომ თურმე ყოფილა მხარე რაჭა ლეჩხუმ ქვემო სვანეთი. და ამას ეძლევა აი ასეთი ელფერი, თითქოს ეს რაღაცა ისტორიასთან ან ჩვენ ეთნიკურ კუთხეებთან იყოს დაკავშირებული, ან რაღაცა ჩვენს მრავალფეროვნებასთან იყოს დაკავშირებული. ამ დროს ეს არის აბსოლუტურად არაკანონიერი დაყოფა, ჯერ ერთი იმიტომაც, რომ არა მარტო ისტორიული თვალსაზრისით ვამბობ, თვითონ წმინდა კანონის სახით ასეთი რამ კანონში არ სადარწერია. საქართველოს კანონმდებლობა, კანონმდებლობა ასეთ რამეს არიცნობს. ასეთ რამეს არიცნობს, მაგრამ ნებისმიერს, ვინც შეხვალ თქვენ საქართველოს მთავრობის საიტზე, მის მთავარ ვებ გვერდზე, საინფორმაციო გვერდზე, თქვენ იქ წაიკითხავთ, რო ყოფილა თურმე რეგიონები, ქვემო ქართლი, ზემო ქართლი, გურია, რა ვიცი, ცხეთამთიანეთი და ასე შემდეგ, რეგიონების ჩამოთვანილი მოტანილია ჩამოთვანილი. შეხვალთ სტატისტიკის ვებ გვერდზე, ჯეოსტატის ვებ გვერდზე. ნახავთ, რომ სტატისტიკას აწარმოებს ამ დაყოფის არა კანონიერი, არა სამართლებრივი საფუძველზე
უწება, ჯერ ერთი როგორ უნდა გაბედოს სახელმწიფო უწება, ბიუჯეტის ფული დახარჯოს ისეთ კვლევაზე, რომელიც კანონით არ არსებობს. თანაც ასეთი კვლევა არაფერს არ იძლევა. იმიტომ არ იძლევა არაფერს, რომ ასეთი გაერთიანებული, მაგალითად, მესტიისა და სამეგრელოს ზუგდიდის დაუშვათ, ან ფოთის, ფოთი და მესტია გაერთიანებული ესათე კვაზი მხარეში, არავითარ ეკონომიკური დასკვნის საშუალებას არ იძლევა. გარდა იმისა, რომ აქ არის მარტო ადმინისტრაციული თანამდებობები, თუნდაც აი ავიღოთ მეორე, კარგი, ახლა მესტია და სამეგრელო მანდა მაინც ნუ იმას ვიზამთ, მაინც აქ რაღაც განსხვავებულია. ავიღოთ ფოთი და ზუგდიდი. ესე იგი, ზუგდიდი არის ზუგდიდში ზის კაცი, დანიშნული თავრობის მიერ, რომელიც არის წმუნებული ფოთის საკითხებში. ესე იგი, გამოდის რომ და თანაც ეს მოწყობილი, აი ასეთი მოწყობა ნელ-ნელა ხო იყიდეს ბიუჯეტთან, აი ეს მიმული. მიმული არის სახელმწიფო წმუნებულთან და ნელ-ნელა ყურს აბას აჩვევენ. მართალია, უარყოფილი იქნა ასეთი დაყოფა კანონში ვერ გავიდა, ვერც კონსტიტუციაში ვერ გავიდა, მაგრამ პატარ-პატარა დედაქალაქები მაინც მოაწყვეს. და ამისათვის მაგალითად ზუგდიდში არსებობს ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და ზუგდიდის ქალაქის საგრებულო. ოზურგეთში არსებობს ოზურგეთის მუნიციპალიტეტი და ოზურგეთის ქალაქი. და ეს კომიკურ სიტუაციამდე მივიდა ამბროლაურში. ამბროლაურში, სადაც ზუგდიდთან შედარებით ქალაქის რაღაცა მონაცემი დაუშვათ საშუალო ევროპული დონით მაინც არსებობს, ამბროლაურში არსებობს ამბროლაურის მუნიციპალიტეტი და ქალაქ ამბროლაური. ასეთ შემთხვევაში ეს უწყინარი არ არის, როგორც თქვენ გზარეთ, ზოგად ისტორიული პერსპექტივის თვალსაზრისით, ხომ, საიდანაც მოვდივართ, მაგრამ ამავე დროს უწყინარი არ არის ფინანსურად. იმიტომ ქალაქ ამბროლაურს არაფერი არ გააჩნია გარდა იმისა, რომ ჩვენ აი როგორც უნდა ბიუჯეტიდან ვაძლიოთ მას, დანარჩენმა მუნიციპალიტეტებმა უნდა თავისი ნაშოვნი ფული უნდა მისცენ, ან უფრო მეტი, რადგან ბიუჯეტი დეფიციტურია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ამ ქალაქებს ჩვენ ყვებავთ ნასესხები ფულით. ნასესხები ფული და თანაც ეს ფულის სესხებაც არა ასეთი უმტკივნეულო. იმიტომ რომ ფულის შესხება და ბიუჯეტი დაგეგმილი წელს დეფიციტით, განსხვავებული წინა წლებისაგან, როდესაც დეფიციტი შეიძლება იყოს, შენ შესხულობდი, ამას გადადებდი ამ წელს და შენი შვილები და შვილდაშვილები გადაიხდიდნენ, წელს ეს ასე უწყინარად არ ჩაივლის, იმიტომ რომ წლევანდელი ბიუჯეტის დეფიციტი უკვე აწვება იმ მიმართულებით საზოგადოებრივ და ეკონომიკურ ცხოვრებას, რომ ის იწვევს ინფლაციას, რომელიც უკვე დაწყებულია. ლარის კურზე თემა, ეხლა ისეთი თემა ყოველას ყურადღება იქეთ ქონდა, ლარის კურსის თემა დამთავრდა. ლარის კურსის თემა ეხლა გადავიდა ინფლაციის თემაში. 3 სექტემბრიდან, როდესაც ტარიფები შეიცვალა კომუნალურ ელექტროენერგიაზე, დაიწყო ახალი სპირალი ინფლაციური და ეხლა არის მთავარი საქმიანობა ინფლაციასთან მიმართებაში. ინფლაციასთან მიმართებაში ყველა ისეთი ხარჯი, რომელიც დაკავშირებულია ასეთ კვაზი ტერიტორიებთან, არის დამანგრეველი და თქვენ კარგად იცით, ჩვენ ერთი, მე მგონი, ისიც კი მოვაწყეთ პატარა პროტესტის ფორმით გამოსვლა იმ აბრასთან, რომელსაც საქართველოში აწერია სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია. თქვენ გადაშლით ბიუჯეტში სულ რამოდენიმე მუხლი ამ ხარჯავის მუხლი და ერთი მუხლი ტოლფასად, მაგალითად, საქართველოს პროკურატურა, საქართველოს თავდაცვის სამინისტრო, საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრო, ერთი მუხლი არის ყოველგვარი ბრჭყალების გარეშე სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია. სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციას აფინანსებს ჩვენი ცენტრალური ბიუჯეტი. აფინანსებს, ყავს მას თანამშრომლები, აქვს მისი საფინანსო ხარჯები. მაგრამ ჩამოხვალთ კიდევ და ბიუჯეტს ვინც წაიკითხავს, იქ ნახავთ მაგალითად საგარეო საქმეთა სამინისტროში. საგარეო საქმეთა სამინისტროში ვაფინანსებთ ღონისძიებას არაღიარების პოლიტიკას. ესე იგი, მეორე ფულს ვიხდით, ესე იგი ზედა მუხლი გვიწერია, ვაღიარეთ სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია, სამხრეთ ოსეთი ნაღიარები გვაქვს, მისი ცნება, არამარტო ცნება, ამა გვაქვს რაღაცა ადმინისტრაცია, არამარტო ადმინისტრაცია, უხდით ფულს, მეტი აღიარება რა უნდა იყოს, დაუშვათ 10 წლის შემდეგ ან 20 წლის შემდეგ ვინღაცამ რო გითხას, აბატონო, სამხრეთ ოსეთი ყოფილა თქვენთან, როგორ არ ყოფილა, მთავარ საბიუჯეტო კანონში გიწერია
და მეტი цинизმი რა უნდა იყოს რომ იგივე ამ შენს მიერ ჩაწერილის არ აღიარების პოლიტიკაში კიდევ მახდევინე ფულს. აი სხვადასხვაშორის ბატონო მიხელი მე მინდა შევარო თქვენ სამხრეთ ოსეთი ახსენეთ ტერმინი ეს ტერმინი და თუ ვინმე გადაავლებს თვალს ან იცის მისი უწმინდესების ქადაგებები და ეპისტოლები ან განცხადებები არსად ეს ტერმინი არ არის ნახსენები. სიტყვა წყობა სამხრეთ ოსეთი არასოდეს არ გამოუყენებია მის უწმინდესობას. ძირითადად ადრე იყო ტერმინი სამაჩაბლო ისე როგორც ყველა ვეძახთით და შემდეგ არის ტერმინი ცხინვალის რეგიონი. ზუსტად ის ზუსტად ის ადმინისტრაციული ასე ვთქვა ტერმინი რომელიც გამოყენებული არის გაეროს სხვადასხვა დოკუმენტში და მისი უწმინდესობა მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ არ დამკვიდრდეს ეს ტერმინი სამხრეთ ოსეთი, რომელიც ბუნებრივად ირიბი აღიარება იმისა, რომ ეს ტერიტორია, რომელიც ამჟამად ოკუპირებულია, ეს სხვა ეთნოსის ტერიტორია, ეს ავტომატურად სვამს ორი ოსეთის გაერთიანების თემას, ავტომატურად სვამს სხვა მრავალ პრობლემას და ჩვენი პარტნიორებისათვის სოფლიოში გაუგებარია, რა თუ ორი კორეის თემა არსებობს, ესე იგი არსებობს ორი სამხრეთ ოსეთის თემა, აი გერმანია ორი გერმანიის თემა მოგვარდა. ყველგან სადაც კი ასეთი ტერიტორიული პრობლემებია, ყველგან აი სამხრეთ ტიროლის თემა მაგალითად, აბა იტალიას უხსენე სამხრეთ ტიროლი შეიძლება ესე ვთქვა კონფლიქტამდეც მივიდეს საქმე, იმიტომ რომ ისინი იტალიურად სხვა სახელს უწოდებენ მას და ასე შემდეგ. აი ამ კუთხითაც ჩვენ არავარ ერთი შეხედვით ჩვენი პოლიტიკური ლიდერები აღიარებენ მის უწმინდესობის სიბრძნეს გამოცდილებას და მეორეს მხრივ ფაქტობრივად არ ითვალისწინებენ იმ საბუთებლად არ ითვალისწინებენ ესე თქვენ კარგი შემოიტანეთ. ესე არგუმენტსაც არ ეუბნებიან რატომ? არგუმენტსაც არ ამბობენ ამასაც და რატომ უნდა იყოს საქართველოში დაუშვათ სამხრეთ ოსეთი. კიდევ ერთი საკითხი, ესე იგი არ არის საკითხი ალბათ სადღაც პატრიარქი არ უსმევს ხალხს რომ ის იყო აფხაზეთის ეპისკოპოსი თავის დროზე, სანამ პატრიარქი ხდებოდა და დღესაც ძალიან ბევრ ეპისტოლეში ძალიან ბევრი ეპისტოლეში ხაზგასმას აკეთებს რომ მე ვარ ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი. ხაზგასმა ყველგან რომ აი ეს ტერიტორიები, ჩვენი ტერიტორიები მუდმივად არის ჩვენი, იყო, იქნება, მაშინ როდესაც ძალიან ბევრი პოლიტიკური ფიგურა ასე მარტივად ეპყრობა ამ საკითხებს და ნუ ძალიან ბევრი ახლა ვისი ჩვენ ადამიანები რომელიც ღიად სვამ საკითხს რომ მოდი მშვიდობა დადგება თუ კი ვაღიარებთ სუვერენიტეტს მაგალითად აფხაზეთის ამ მთლიანად ან ნაწილობრივ. ესე იგი რა ხდება ადამიანების მიმართ მისი უწმინდესების მიერ გაცემული სითბო იგივე ოსების, აფხაზების, სხვა ეთნიკური ჯგუფების მიმართ არის უდიდესი, მაგრამ პოლიტიკურ ადმინისტრაციულ საკითხში ეს არის საქართველოს ისტორიულ მასშტაბიანი ამოცანის დამცველი და გადამწყვეტი პიროვნების პასუხისგებლობითი პოზიცია. აი თქვენ და ბატონო მაგა, სწორედ მაგაშია. და ბოდიშ დავამატებ, აი თრუსოს ხეობას დღეს პატრიარქის მაღალი ავტორიტეტი იცავს ახლაც. ხო და მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენ სადაც არ გვევალება, ეს ტერმინი არ უნდა გამოვიყენოთ. ანდა თუ გვევალება, არის მაგალითად ისტორიული ფაქტი, ბოლშევიკებმა შექმნეს ეს ტერმინი, დააფუძნეს, იყო ადმინისტრაცია იქ, შენ უნდა დააყოლო ამას სიტყვა ყოფილი სამხრეთ ოსეთი. ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი. ანუ არის ლიტერატურული თუ გამოუვალი სიტუაცია. ხო, ვალდებულება და სახელმწიფო ბიუჯეტში, სახელმწიფო ბიუჯეტის კანონში. ამის წყალების გარეშე გამოყენება, მე არ ვიცი, მე ახლა ეს თანაც ეს უკვე მეორე წელიწადია, მესამე წელიწადია ასე გრძელდება, ეს არის აშკარა ან უგულველყოფა, ან იმ საქმეზე ვარის თქმა და გაგრძელება დანაწევრებისაკენ, რომელზედაც ჩვენ თქვით რო ხდება. იგივე ასეთი პატარ-პატარა დედაქალაქების შექმნა.
იგივე ძალაში დატოვება არაფორმალური დაყოფისა, რაღაცა 10 გაუგონა რეგიონად, რომელსაც კავშირი არ აქვს. ეს არის პატარ-პატარა ნამიჯები. გუბერნატორის დარქმევა, გუბერნატორის ტერმინის შემოტევა, მახვში დაარქვი, მამასახლისი დაარქვი, რა ვიცი, რაღაცა დაარქვი, რაიკომის დივანი დაარქვი, ბოლოს გუბერნი არ არსებობს, კანონმდებლობა და არსებობს გუბერნატორი. ბოლოს გეტყვიან, იცით რა, ეს ტერიტორია ხო არსებობს? ეს ხო არსებობს, აგერ სახელწოდება გუბერნატორი, ხო არსებობს სამეგრელო, ანუ გურია ხო არსებობს ბატონო. ეხლა გვთავაზობენ რომ იყოს რეგიონული არჩევნები, პროპორციული არჩევნები რეგიონული. გურიას ხო ყავს აგერ დეპუტატი 15, დეპუტატი თუ ყავს, ტერიტორია თუ აქვს, გუბერნატორი იყოს გურია პატარა სახელმწიფო. აი ეს არის ამის ტრადიცია გურიას 950. ეს ხო, ეს მზაკრობა. ეს მზაკრობა ჩვენს ვიარდიოს საქართველო კი შედგება კუთხეებისაგან და მხარეებისაგან, მაგრამ საქართველო არ იყოფა კუთხეებად და მხარეებად. და თანაც მეორე ახლა კიდევ ეს მზაკრული გეგმა გამოჩნდა მეორე კანონში, ვარდა მთის კანონში. იმიტომ რომ კონსტიტუციაში წერია მთიანი რეგიონი, თუ რეგიონი მიბმული არ არის ადმინისტრაციასთან, მაშინ ვიღაცას ჩაუვარდა ყოვზი ნაცარში. იმიტომ რომ თუ ეს არ არის გურია და შემოსაზრული ადმინისტრაციული ტერიტორია და ყოფილა თურმე მთიანი რეგიონის და სინამდვილეში კონსტიტუციაში სწორად წერია, არის მთიანი რეგიონი, არის შავიზღვისპირა რეგიონი ჩვენთან, არის ჭაობიანი რეგიონი, არის უდაბნოს რეგიონი, არის მაღალმთიანი რეგიონი, რაც გინდა ესე იგი. მაგრამ მაღალმთიანი რეგიონი იმით განსხვავდება, რომ არაა სავალდებულო ის შემოსაზრული იყოს ერთი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაში, სადაც არის მაღალი მთები, ერთად აღებული ისინი ქნიან მაღალმთიან რეგიონს. მაგრამ განმარტება როგორ შემოიტანა კანონმა, მაღალმთიანი რეგიონი ეს არისო მაღალმთიანი დასახლებაო. ესე იგი, მე ზუსტად უნდა წავიკითხო, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. მაღალმთიანი დასახლება. ესე იგი, თურმე შხარა არ შედის მაღალმთიან რეგიონში, შედის მხოლოდ უშგული. არ შედის თურმე მესტია შედის, მაგრამ არ შედის უშბა. ნუ ახლა ეს არის რეგიონალიზმის, ჯანსაღი რეგიონალიზმის აბსოლუტურად არასწორი გაგება, იმიტომ კლავ პერსპექტივას უკარგავს შენ ტერიტორიულ განვითარებას იმ გაგებით, რაც უნდა იქ არსებულ პოტენციალს რო გამოაყენო ქვეყანას განვითარებაში. აი ასეთი პატრიარქის ეპისტოლეს განაცხადი რეგიონულ მოწყობასთან, საფრთხებთან დაკავშირებით დღესაც აქტუალურია და ამ საკითხს ბევრჯერ უნდა დაუბრუნდეს მკვლევარები. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მოუსმინოთ მის უწმინდესობას, გავაანალიზოთ მისი ეპისტოლეები, გამოვიტანოთ დასკვნა, დავდგეთ ქართულ გზაზე და ავაყვავოთ ჩვენი ქვეყანა. დიდი მადლობა.